ეს მცნება პირველ რიგში გულისხმობს, რომ ადამიანი არ უნდა მოკლა ფიზიკურად, ხო? პირველი მკვლელობა როდის მოხდა? აბა რა სიტყვა თქვა? კაინმა რო აბელი მოკლა, რატო მოკლა? ხო არ გახსოვთ? შურის გამო შეშურდა თავისი ძმისა და ამიტომაც მოკლა. და შურის გამო მრავალი მკვლელობა მოხდა. Ну, ეს გასაგებია, რომ ადამიანი ჩვენ არ უნდა მოკლათ, იმიტომ რომ ჩვენ არ აგვაქვს ამისი უფლება, არ აგვაქვს, იმიტომ რომ ეს სიცოცხლე მან კი ჩვენ კი არ შევქმნით, ღმერთმა შექმნა და ღმერთის მიცემული სიცოცხლის წართმევის უფლება ადამიანს არ აქვს. მე რა წერია იცით ბიბლიაში, როდესაც კაინმა აბელი მოკლა, კაინს ეუბნება, რომ შენი ძმის სისხლიო მიწიდან შემომღაღადებსო. Ანუ ეს რატო არა თქვა მიცით, განა აბელი კი არ მოითხოვდა კაინის დასჯას. მაგრამ ღმერთი ამბობს, რომ მე სისხლის მაგივრად მოვიკითხავ ადამიანისაგან. მოვიკითხავ, იმიტომ რომ არავინ არ დარჩება დაუჯელი, ვისაც სხვის მკვლელობაში ხელი აქვს გარეული, ესმით. და აი ყველაზე უფრო გავრცელებული ფორმა ახლა ჩვენ შემთხვევაში ეს არის აბორტი. გეგონიათ აბორტი რა არის? აბორტი რა არის? ახლა მე ერთი სურათი უნდა გაჩვენოთ აბა თქვენ. საქართველოს ქალაქები რომელიმე გაგგონიათ? დომეს ჩამოთვლიდით აბა. ქალაქები. ხوار გეძინებათ. აი ერთი ნახოთ ერთი წუთი აქ რაღაც სია მაქვს მე ჩამოწერილი. აბა ნახეთ რა ხდება. Ну, ეს არის საქართველოს დიდი ქალაქები. მე კიდე სხვებიც იყო, მაგრამ ისინი აღარ ჩამოწერა. აი თბილისში, ну, მილიონზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. ბათუმში 150, აი გორში ცხოვრობს 59000 რაღაც, ეს 2015 წლის მონაცემებია. Ну, დაახლოებით 50000. რუსთავში 125. ახლა წარმოედგინეთ, აი რუსთავი, გორი, ზუგდიდი და ფოთი ერთად რო ავიღოთ. ერთად რო აი რამ ხელო მოსახლეობაა რა. ახლა ნახეთ რა ხდება. ეგ არის დაახლოებით 280000-მდე მოსახლეობა, შეიძლება ცოტა ნაკლები. ახლა ნახეთ რა ხდება ბოლო წლებში საქართველოში რა ხდებოდა. აი 2004 წლიდან 2014 წლამდე აი რამდენი აბორტია გაკეთებული, ესენი აი ზოგი ზოგჯერ 17000 გაკეთდა. 17000 ბავშვი მოკვდა, გესმით? ზოგჯერ აი ყველაზე მეტი 2012 წელში 39000 რაღაც. აი ეს რა შეაჯამა? გამოვიდა ამდენი 289000. წარმოედგინეთ, აი გორის, ზუგდიდის, ფოთის და რუსთავის მოსახლეობა ერთად რო აიღო, აი ამდენი ადამიანია მკვდარი. და ზოგი აქედან, რა ვიცი, ზოგი მეცნიერი გამოვიდოდა, ზოგი სპორტსმენი გამოვიდოდა, ზოგი რა გამოვიდოდა და ზოგი რა არის ისეთი, რომ სამშობლოს უშველიდა. გესმით, აი რა ხელა უბედურება და კიდე უბედურებას მატებს ისიც, რომ დედის ხელით არის ეს მერე მოკული. ამიტომ აი თქვენ რო გაიზდებით, თქვენ უნდა იცოდეთ, რომ ვიღაცამ თუ არ იცოდა, რომ ეს აბორტი მკვლელობა იყო. ახლა აი 9 აპრილს გაგგონიათ, იქ ახალგაზრდები რო დაიხოცნენ. ზოგ დედას იმაზე მეტი თავისი შვილი ყავს მოკლული, რაც იქ დაიხოცნენ 9 აპრილს. აი ესეთი უბედურებაა, მაგრამ მარტო დედა კი არ არის დამნაშავე, ახლა აქ ვაჟებიც ახართ. ის მეუღლე, რომელიც ცოლს ნებას დართავს აბორტის გაკეთებისა, ისიც იგივენაირად არის დამნაშავე. თანამონაწილენი არის. და ის ექიმი ხო, რა თქმა უნდა, იმის ხელით რამდენი ადამიანი მომკვდარა. ახლა ნახეთ, აი რა ხდება. ეს არის, ну რა ვთქვით, 10 წელიწადში იყო 290000-მდე ადამიანი მოკლული. ახლა ამას ჩვენ თუ დავუმატებთ იმას, რომ რამდენი ადამიანი ნარკომანია. ესეც
კვლელობა არის, საკუთარი თავის კვლელობა არის ეს. ადამიან რო ნარკოტიკს მიეჩვევა რა. ესეც თუ დაემატება. Თუ დაემატება ისიც რომ რამდენი ადამიანი აზარტული თამაშების გამო ზოგი თავს იკლავს და ზოგი ცხოვრებას, აი რაღაცნაირად ოჯახი ენგრევა და ძალიან უბედურდება. Თუ ის დროულად გონზე არ მოეგო. Ესე იგი რამდენი ადამიანი იკლავს ამითი თავს, რამდენი კიდე ემიგრაციაში მიდის. Და ნახეთ აი მე ჩვენს ქვეყანაში რა ხდება. 7 წელიწადში, აი 2010-დან 17 წლამდე. 15000 ინდოეთის მოქალაქეს აქ ბინადრობის უფლება მიეცა ჩვენთან. 14000 თურქი, რუსეთიდან, ჩინეთიდან, აფრიკიდან. აი წარმოიდგინეთ რა. ჩვენ შვილებს ჩვენი ხელით კლავთ, ზოგი ნარკოტიკით იკლავს თავს, ზოგი აზარტული თამაშებით, ზოგი საერთოდ ქვეყნიდან მიდის და ჩვენთან ჩამოდიან. Ay nakhetin çamodi. Ჩვენ ახლა ესე ტრებად კი არ მიგვაჩნია ღმერთმა ყოველს თავის ქვეყანაში გაუმარჯოს, მაგრამ ჩვენს ქვეყანაში მე თბილისში ზოგიერთი უბანია საერთოდ აი ქართველებს მისვლისა ეშინიათ. Რო იქ მთრალი არაბი არ მოვიდეს, ახლა კიდე არაბები არ არიან ჩამონათვალში, არაბებიც საკმაოდ ბევრი არიან ჩვენთან. ეშინიათ რო მთრალი არაბი არ მოვიდეს და იქ არაურიოს და არის ესეთი შემთხვევები. Çineli გამოვარდება ვიღაცა ქართველს ამას წინათ იყო თბილისში არკეთილში გამოვარდა იქ ბავშვები მღეროდნენ რაღაცა ფულს აგროვებდნენ ამითი ესეც შრომა შრომა ისინი ხელგაწვდილი კი არ არიან მღერიან და ამითი რაღაცნაირად საზრდოობენ და გამოვარდა ისო რა გინდათო აქ ჩემს მაღაზიასთან ნუ წარმოიდგინე საქართველოში ჩინელი ქართველ ბავშვებს გამოვარდა და იმასაც ხუბე მე იგი გამოესარჩნენ და რაღაცა მაგრამ აი ამის უფლებას რო აძლევს თავის თავს მისი ბრალი ესე იგი ამ ყველაფრიდან ჩვენ რო დავასკვნათ ვისაც სამშობლო უყვარს ის აბორც გაიკეთებს ეს ხო ღალატია სამშობლოსი რო შენ სამშობლოს ამხელა ამდენ ადამიანებს აკლებ ვისაც სამშობლო უყვარს, არც ნარკოტიკს არ მოიხმარს, არა, რომ თავის თავს ქვეყანას გამოაყენებს, ქვეყანას რო გამოადგენს. ახლა თქვენ რო გაიზრდები, თქვენ ხართ მომავალი საქართველო, ესე არ არის? თქვენ უნდა იყოთ ზოგი ამ ადგილზე, ზოგი იმ ადგილზე, ზოგმა ისაკეთოს, ზოგმა ისაკეთოს, ყველამ თავის საქმე თავის ადგილზე პატიოსნად აკეთოს და თქვენ თუ ახლა რაღაცა უზნეობას ისკეთებას დაიწყებთ მაშინ სამშობლოს ვერ უნდა გამოადგეს, ეგრე არ არის? ამიტომ აი თქვენ შემოგყურებთ ახლა იმედით სამშობლოს.